გიბრუნდებით პირდაპირ ეთერში და მოკლედ რომ აღარ დავაყოვნებ ჩვენს დღევანდელ სტუმარს წარმოგიდგენთ, ეს არის გაეროში საქართველოს ახალგაზრდობის წარმომადგენელი ლიგა ტორიკაშვილი და მშვიდობის ფონდის ხელმძღვანელი გიორგი ტომასიანი. ფაქტობრივად გიორგის სტატუსიც იყო ხო, როდის 2 წლის წინ იყო ხო, იგივე სტატუსი რომ 2018 წლებში ერთ ასე ვთქვათ ერთგვარი გაგრძელება ლიკას სახით ამ ძალიან საინტერესო საქმის და საინტერესო საქმიანობის. მოგისალმები, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენთან დილის გადაცემის სტუდიაში და საკითხი, რაზეც ჩვენ უნდა ვისაუბროთ, მაყურებელს ვეტყვი, რომ ეს არის საერთაშორისო ფორუმი, რომელიც რამოდენიმე დღის წინ საქართველოში შედგა. მთავარი საკითხი მდგრადი განვითარების თაობა, როგორ ვაქციოთ მიზნები მიღწევებად. ამიტომ თავად ლიკასგან მოვისმინოთ ეს ყველაფერი, ამ ფორუმის მნიშვნელობა, არსი, მიზანი რაც მთავარია და ყველაფერი რაც ამ ფორუმს უკავშირდება. დილომშვიდობისა. დილომშვიდობის შორინა, პირველ რიგში მოგესალმებით მაყურებლებო. მადლობა მოწვევისთვის. მოგიყვები ორიოდე სიტყვით ჩვენი სტუმრების შესახებ და აი ამ შეხვედრის შესახებ საქართველოში. ხშირად მეკითხებოდნენ, როგორ შეგვიძლია ვაქციოთ საქართველო იმ ქვეყანად, სადაც ახალგაზრდები ხვდებიან ერთმანეთს და სადაც აი ამ გლობალურ მიზნებზე საუბრობთ, მუშაობთ და ვაჩვენებთ მსოფლიოს, რომ გლობალური მიზნები ჩვენი მიზნებიც არის და საქართველოს ახალგაზრდობაც ღელავს და ზრუნავს აი ამ 17 მიზნის მიღწევაზე. ფიქრობდი, როგორ შეგვიძლია ამას მივახციოთ და ჩამოყალიბდა ასეთი იდეა, რომ საქართველოს შეიძლება იყოს მშვიდობის ინიციატორი ქვეყანა, სადაც კონფლიქტში მყოფი ქვეყნებიდან ახალგაზრდები ერთმანეთს შეხვდებიან, დამეგობრდებიან და ექნებათ მდგრადი განვითარების მიზნებზე საუბრის საშუალება. სწორედ ამიტომ ზუსტად ერთი კვირის წინ მოვიწვიეთ საქართველოში ახალგაზრდები მალაიზიიდან, ლიბანიდან, პაკისტანიდან, ისრაელიდან. ეს იყო უპრეცედენტო შემთხვევა, როცა ქვეყნები, რომლებსაც რეალურად არ აქვთ დიპლომატიური ურთიერთობები, ხვდებოდნენ ერთმანეთს საქართველოში, ჩვენს ქვეყანაში და სწორედ მესიჯიც მინდოდა, რომ ის ყოფილიყო მთელი მსოფლიოსთვის, რომ საქართველო არის ის ქვეყანა, სადაც იწყება მშვიდობა. ერთი კვირის განმავლობაში ჩვენ ვეწვიეთ სხვადასხვა რეგიონს, გვქონდა შეხვედრები ახალგაზრდებთან. ისრაელიდან ყავდა ჩემი კოლეგა, ისრაელის ახალგაზრდობის წარმომადგენელი გაეროში, მოწვეული. მალაიზიიდან ყავდა ქართული საერთაშორისო მოძრაობის გაუფერადი სამყაროს Paint the World-ის მალაიზიის ფილიალის დამაარსებელი აზიზ აზმიზანი, ჩემი ძალიან კარგი მეგობარი. ხოლო პაკისტანიდან კაინატ რიაზი და შაზია რამზანი მალალას, პაკისტანელი უფლებადამცველის კლასელები, რომლებიც ასევე იყვნენ ტერორისტების მსხვერპლები და ისხდნენ მალალას გვერდით აი იმ სამგზავრო ავტობუსში, როდესაც მალალაზე ტალიბანმა მოახდინა თავდასხმა. ამ გოგონებსაც მოხდა ტყვიები ამ თავდასხმის დროს და ძალიან ემოციური ისტორია აქვთ, როგორ იბრძვიან დღემდე იმისთვის, რომ ყველა გოგოს მსოფლიოში ჰქონდეს ცდომა განათლებაზე. აი ეს საინტერესო სტუმრები ყავდა მოწვეული საქართველოში. ძალიან ბევრი შეხვედრა ჩავატარეთ ახალგაზრდებთან, ჩავედით პანკისში, ბორჯომში, გორში, თბილისშიც კიდევ ჩავატარეთ აი ეს ფორუმი. ფაქტობრივად ახლა იმ მდგრადი განვითარების მიზნები, ხარისხიანი განათლების მიღება, რაზეც თქვენ საუბრობთ, გენდერული თანასწორობის მნიშვნელობა და ასევე ადრეული ქორწინების პრობლემების გადაჭრა, ხო? ამ საქმეში საკმაოდ კომპეტენტური ხარ გიორგი, როგორც მე ვიცი, რადგან ზოგადად აი ეს მდგრადი განვითარების საკითხს და იმ პრობლემებს ეხება, რომელიც მე ჩამოვთვალე და არა მხოლოდ მეტი, ან უფრო მეტი გაგრძელება ლიკასაც აქვს და თავად შეც, ამიტომ გითხარი, აი ეს რა მოცემულობის წინაშე ვთქვათ დღეს და რა პრობლემებზე კლასობრი გარდა იმ ჩამოვთვალისა, რომელიც ახლა მე მოგახსენებ. 2015 წელს გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ყველა წევრმა სახელმწიფომ ჩამოაყალიბა გაეროს მდგრადი განვითარების მიზნები. ეს არის 17 გლობალური მიზანი, რომელიც აერთიანებს ყველა ქვეყანას, ყველა ადამიანს და მიზნად ისახავს იმ მოცემულების შექმნას 2030 წლისთვის, როდესაც ყველა ადამიანს დედამიწაზე ექნება ხარისხიანი განათლება, ექნება გენდერული თანასწორობა, ყველა ადამიანს ექნება თანაბარი ეკონომიკური შესაძლებლობები, ექნება უზრუნველყოფილი ის, რომ არ იყოს შიმშილი და
სიღარიბე, ამავდროულად რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი ნაწილი ამის ძლიერი სახელმწიფო ინსტიტუტების მშვიდობის უზრუნველყოფა გლობალურად, ეკონომიკური განვითარებისა და მდგრადი ქალაქების და სოფლების ჩამოყალიბება, ეს არის ტექნოლოგიების წვლილი გაეროს ამ განვითარების გეგმაში და რა თქმა უნდა საქართველო ისევე როგორც ყველა დანარჩენი ქვეყანა დედამიწაზე, მათ შორის ყველაზე რთულ რეგიონებში მდებარე არის აი ამ პროცესის ნაწილი და შესაბამისად ჩვენ არამხოლოდ ვალდებულება გვაგვაჩნია აი ამ პროცესის მხარდაჭერის, არამედ შეიძლება ითქვას, რომ მნიშვნელოვანი პასუხისგებლობაც მომავალი თაობების წინაშე, რომ ეს ყველა მიზანი და 169 ეს არის 17 კონკრეტული გლობალური მიზანი, რომელიც ყველა ადამიანის ნამდვილად და თანასწორი მნიშვნელობის არის, მაგრამ ამავდროულად რა თქმა უნდა გაგვაჩნია 169 კონკრეტული ქვემიზანი და კონკრეტული დღის წესრიგი, თუ რომელ ქვეყანაში რა უნდა გაკეთდეს ყოველწლიურად, იმისთვის რომ 2030 წლისთვის ჩვენ დავუახლოვდეთ გლობალურ აი ამ მინიმალურ სტანდარტებს კაცობრიობის და ადამიანების შესაბამისი ხარისხიანი და სტაბილური მდგრადი მომავლის უზრუნველყოფისთვის. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროცესში ახალგაზრდობის ჩართულობა. დღეს დედამიწის ისტორიაში ყველაზე დიდი რაოდენობით ახალგაზრდები გაგვაჩნია, ეს არის 1,800,000,000 ახალგაზრდა, რაც რეკორდული მანიშნებელია და აი ამ ახალგაზრდული ძალისხმევა, სუზარმაზარი პოტენციალი გაეროს ხედვით სწორედ აი ამ მიზნების ტრანსფორმაციის და შესრულებისთვის უნდა იქნას გამოყენებული და 2030 წლისთვის, როდესაც ახალგაზრდა, დღევანდელი ახალგაზრდა თაობა იქნება ყველა სხვა სფეროს ხელმძღვანელობაში, ყველა საერთაშორისო ინსტიტუტის თავიანთი ქვეყნების ლიდერები იქნებიან, აი ამ თაობას ექნება წარმოდგენა, სწორი წარმოდგენა და ფასეულობები იმაზე, თუ როგორი მომავალი გჭირდება ჩვენ კაცობრიობას, პლანეტას, რადგანაც საბოლოო ჯამში რამდენიც არ უნდა იყოს გაყოფილი დღეს პლანეტა, სუფთა ჰაერი, წყალი, საკვები, მშვიდობა დედამიწაზე, ან ეკოლოგიური მდგომარეობას არ გააჩნიათ საზღვრები, ეს არის ყველა ადამიანისთვის. კი ბატონო, და ესე იგი ფორუმთან დაკავშირებით ერთ დღეს გასტანა ამ ფორუმმა? კი, ეს იყო ერთდღიანი ფორუმი და მთავარი არსი და აზრი იყო გვესაუბრა გოგონების წარმატების ისტორიებზე, ყოველდღე მოწვეული 10 ქალბატონი, რომელიც საუბრობდა თავის წარმატების ისტორიაზე და გენდერულ სტერეოტიპებზე აი ამ წარმატების პროცესში. აი მე კარავს ვკითხოთ, იცით, 12 მაისი როგორც არის დაანონსებული და გებულობთ ჩვენ, ეს არის გამართება ყველაზე მასშტაბური ახალგაზრდული ფორუმი, ხო? როგორც დამეთანხმებით, 12 მაისი არის ეს ასე თუ არა? 12 მაისი გამართება ყველაზე მასშტაბური ახალგაზრდული ფორუმი. ხო, ეს რომელიც გაერთიანებული ერებისა და საერთაშორისო ორგანიზაცია დასახელებული ერთობლივი პროექტია. იგულისხმება თუ არა ამ წლის ამ 12 მაისში? კი, მაგრამ ეს ცალკე ინიციატივა მოგიყვებით ეს მშვიდობის ფონდის გვერდში, ნახეთ თქვენ და ეს არის ჩვენი პარტნიორობა, მაგრამ აქ ლიკა ამ ფორუმზე, აისეკის ფორუმი იგულისხმება 12 მაისის, ლიკა როგორც ჩვენი ახალგაზრდობის წარმომადგენელი არის წამყვანი და თავმჯდომარე ამ ფორუმის. კი ბატონო, ანუ მე რა ვიკულისხმა, იცით რომ იგივე პრიორიტეტული მიმართულებები იქნება თქო ამ ფორუმზე წარმოდგენილი? დიახ, ეს ფორუმიც ეხება 17 მდგრადი განვითარების მიზანს. ჩვენი ფორუმი, რომელიც SDG თაობას ეხებოდა, ჩატარდა უკვე და კონკრეტულად მეხუთე მდგრადი განვითარების მიზანზე იყო მიმართული გენდერული თანასწორობა. და გოგონებმა ამ ფორუმის დროს გააცნეს ჩვენს ქართულ მეგობრებს თავისი ისტორიები, კიდევ ერთხელ გაშღერდა მალალას ისტორია, ძალიან ბევრი კითხვა იყო კონკრეტულად აი ამ ისტორიასთან დაკავშირებით და მიხარია, რომ საქართველოშიც ეს თემა არის აქტუალური და ყველასთვის საინტერესო. კეთილი, ძალიან საინტერესო. ყოველ შემთხვევაში მნიშვნელოვანია ასევე ის, რომ აი ამ სახის ასე თქვა ფორუმები ტარდება ხოლმე და ექცევა ყურადღება ყველა მნიშვნელოვან საკითხს, რომელიც აუცილებლად გასათვალისწინებელი და მისახედია, ხო? მოდით ასევე გამოყოლებაში გერგის და ყურადღებას მშვიდობის ფონდის ხელმძღვანელი ხარ ახლა, მოკლედ. ასე რომ თქვა, რა მოცემულობა გვაქვს ამ ფონდთან დაკავშირებით, რა არის ასევე შენი მთავარი სათქმელი და მასი, რასაც აკეთებ ამ დროისთვის ფონდში?
ჩვენი ფონდი არის ორიენტირებული სწორედ ამ მიზნებზე, საქართველოში და ფართო რეგიონში იმპლემენტაციაზე და ძალიან მნიშვნელოვანია დღეის მდგომარეობით, რომ საქართველო აი ამ გზას დაუდგეს, რადგანაც ჩვენ მნიშვნელოვანი გამოწვევების წინაშე ვდგავართ. ეს არის დემოგრაფიული გამოწვევები, ეს არის ეკოლოგიური გამოწვევები, ეკონომიკური გამოწვევებიც. მაგალითად, სტატისტიკა გვიჩვენებს, რომ დაახლოებით 20 წელი დაგჭირდება იმისთვის, რომ დავუახლოვდეთ აღმოსავლეთ ევროპის დღევანდელ მაჩვენებლებს. რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში განვითარებულ სამყაროს ვერ ვუერთდებით, შესაბამისად ჩვენ ვეძებთ ალტერნატივას და გამოსავალს ამ მდგომარეობიდან და გაიოს მრავალი განვითარების მიზნები დღევანდელი რეალობა გვთავაზობს ამას. ეს არის ახალგაზრდებზე დაფუძნებული განათლების ისეთი მოდელის ჩამოყალიბება და ისეთი სისტემის ჩამოყალიბება, რომელიც ხელშეუწყობს ახალგაზრდობის თავისუფალ აზროვნებას, კრიტიკულ აზროვნებას. ჩვენ გვჭირდება ლიდერი ახალგაზრდები, თავისუფალი და ძალიან განათლებული თაობა, რომელიც შეძლებს ნებისმიერი ხელისუფლების პროცესში, ნებისმიერი პოლიტიკური პროცესის პირობებში იპოვოს ის საერთო, რაც ყველა ადამიანს და მომავალ თაობას სჭირდება, რომ საქართველო იყოს არამხოლოდ რეგიონის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ქვეყანა, არამედ გლობალურ მასშტაბებში ჩვენ მივახციოთ იმას, რომ ჩვენი ქვეყანა შეუერთდეს ძალიან მალე განვითარებულ სამყაროს. ამისთვის ჩვენ გვჭირდება პოლიტიკურ ბატალიებზე კონცენტრაციის გაკეთების ნაცვლად კონცენტრაცია გავაკეთოთ იმაზე, თუ აი ეს მდრადი განვითარების მიზნები როგორ უნდა იქნას მიღწეული. ჩვენ თავაზობთ მშვიდობის ფონდი და აქტიურად მუშაობთ სხვადასხვა ორგანიზაციასთან, ინსტიტუტთან, ეს არის სახელმწიფო, რა თქმა უნდა, ეს არის საერთაშორისო ორგანიზაციები, ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციები, იმისთვის, რომ აი ამ ახალგაზრდებთან ჰქონდეს მუშაობა. საბოლოო ჯამში ძალიან მნიშვნელოვანი ციტატა შეგვიძლია გავიხსენოთ კახა ბენდუქიძის, რომ ყველაფერი, რასაც ჩვენ ირგვლივ ხედავთ, არის ჩამოყალიბებული ადამიანების მიერ და არა სახელმწიფოს. ამიტომ ჩვენ გვჭირდება ისეთი ადამიანები, მომავალი თაობა, ლიდერები, ვისაც სწორი წარმოდგენა იქნება, თუ როგორ უნდა ჩამოაყალიბოს მომავალი საქართველო და ამავდროულად ექნება უნარჩვევები, ცოდნა, განვითარება და განათლება საერთაშორისო დონის, აი რაც დღეს არის, და ტექნოლოგიები, რა თქმა უნდა. ტექნოლოგიების შემოღება ქვეყნის განვითარებაში და მდგრადი განვითარების მიღწევაში არის ერთ-ერთი უპირველესი ამოცანა. აი ამ ფორმატით ჩვენ შეგვიძლია მიღწევა იმ ყველაფრის, რაზეც იყო საუბარი. ხო, იმედია შორეულ წარსულში არა, შორეულ მომავალში არა ეს ყველაფერი, ხო? ამისთვის გვჭირდება ძალიან ბევრი ახალგაზრდის გაერთიანება. ხო, თავისთავად, მდგრადი განვითარების თაობა, ესე უბრალოდ რა თქმა უნდა, როგორ ვაქცევთ მიზნები მიღწევად. ხოლო გოგონები რატომ? ნიკა, ეს მაინტერესებს. გაჩნდა ეს შეკითხვა გოგონები, თითქმის 10-12 გოგონა, რომელიც იყო მონაწილე ამ ფორუმის ჩამობრძანებული. ვაჟები რატომ არ არის მონაწილეობული ამ ფორუმში? თუ არის რაიმე ის, რის გამოც იქნა ეს გადაწყვეტილება? რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ფორუმი სწორედ მეხუთე ეს დიჯის, მეხუთე მდგრადი განვითარების მიზნის პოპულარიზაციაზე იყო მიმართული. ეს არის გენდერული სტერეოტიპების დამსხვრევა და გოგონების გაძლიერება. მთავარი ინსპირაცია ამ ფორუმის ჩატარების იყო მოგზაურობა საქართველოში და საქართველოს საზღვრებს გარეთაც. საქართველოში ჩემი მანდატის დროს ძალიან ბევრ რეგიონში ჩავედი და კიდევ ერთხელ გავიაზრე და დავინახე ის, რომ გენდერული სტერეოტიპები კიდევ არსებობს. ძალიან ბევრ გოგონას საქართველოში ჯერ კიდევ არ აქვს ცნობა განათლებაზე, ძალიან ბევრ გოგონას საქართველოში ჯერ კიდევ არ აქვს შესაძლებლობა, რომ მიიღოს გადაწყვეტილება თავის მომავალთან დაკავშირებით. და ძალიან ბევრი ქალი არის დამოკიდებული ფინანსურად მამაკაცზე, რაც არის, რა თქმა უნდა, ცუდი. დამანგრეველი, ნამდვილად. ხოლო სხვა ქვეყნებში მოგზაურობისასაც, აზიის ძალიან ბევრ ქვეყანაში მომიწია ამ ბოლო წლებში ცხოვრება, აფრიკაშიც. ეს არის გლობალური პრობლემა, არა მარტო საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში. ამიტომ იდეა იყო, რომ კიდევ ერთხელ გვეჩვენებინა ახალგაზრდებისთვის, რამდენად წარმატებული და ძლიერი შეიძლება იყოს ქალი. და სწორედ აი ამ ჩვენს სამშვიდობო პროექტს მივაბი, SDG5-ის ფორუმიც, ვისარგებლე იმითი, რომ ჩვენთან ჩამოსულები იყვნენ მალალას მეგობრები, ჩვენთან ჩამოსული იყო სტუმარი მალაიზიიდან, ჩვენთან ჩამოსული იყო სტუმარი ისრაელიდან. და სწორედ აი ამ სამშვიდობო შეხვედრის ფარგლებში ჩავატარეთ ფორუმი, სადაც გოგონებმა გაუზიარეს ახალგაზრდებს თავისი წარმატების
ისტორია, ჩემი აზრით, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ თემებზე ვისაუბროთ. სამწუხაროდ სიტყვა ფემინიზმი ძალიან ბევრს შეურაცხყოფად მიეჩნია. ძალიან ტაბუ დადებული თემაა, ზოგადად გენდერული თანასწორობა ჩვენ საზოგადოებაში და ჩემი აზრით, განსაკუთრებით მამაკაცებს, ახასიათებთ, ვერ წარმოუდგენიათ, როგორ შეიძლება, რომ თქვა გენდერულად იყვნენ ქალბატონებთან, რაც 50-50 პირი. რა თქმა უნდა, ყოველას არა არის ეს გამონაკლისები. პოზიცია განსაკუთრებით მამაკაცებს ახასიათებთ, რომ უნდა იყოს ოჯახში, ხო? ნამდვილად, ყოველას არა, მაგრამ არის ეს გამონაკლისებიც ჩვენ საზოგადოებაში, მაგრამ არის იმაში, რომ უნდა ვისაუბროთ. ყველაფერი იწყება ზუსტად აი ამ საუბრებით. და ისტორიების გაშღერებით სწორედ ამისთვის იყო ეს ფორუმი და რაც შეეხება ამ გრადი განვითარების მიზნებს, მე-16 მიზანი სწორედ არის მშვიდობა. და ჩემი აზრით ძალიან რთულია სამყაროს შეცვლაზე საუბარი, თუ პირველ რიგში არ იქნება ჩვენს პლანეტაზე მშვიდობა. პრაქტიკული მონაწილეობის მიღება 15 წლის ზევით შეიძლება ადამიანებს, ხო? და ანუ რა პრინციპით ხდება მათი შერჩევა? უშუალოდ, იმიტომ რომ ეს ადამიანები ვის მოიწვია ახლა ფორმაციას უშუალოდ, აი შენი სურვილი სამებრ თუ რაღაც კონკურსი იყო გამოცხადებული და თავად გამოთქვა სურვილი, იმიტომ რომ რაღაც კითხვა გაჩნდა, როცა 15 წლის ზევით არის, ვთქვათ, ყოველს შეუძლია მიიღოს ამ პრაქტიკული მონაწილეობა. მინდოდა რომ რაც შეიძლება თავისუფალი ყოფილიყო დასწრება, იმიტომ რომ კიდევ ისევ და ისევ ამ თემებზე უნდა ვისაუბროთ და ყველამ უნდა გაიგოს ამ თემების შესახებ. ამიტომ მინდოდა რომ მაქსიმალურად ბევრ ადამიანს ჰქონდა საშუალება დასწრების. ძალიან კარგი და გადაცემის მიწურულს, რადგან ჩვენ გენდერული თანასწორობის საკითხს შევეხეთ, თავად მამაკაცის ჩვენ სტუდიაში ლექსი ჩვენ თვითონ გავიცეთ კითხვაზე კითხვას პასუხი. საინტერესოა როგორ ფიქრობთ? იზიარებ თუ არა გენდერულ თანასწორობას, მაგალითად როგორია შენი პოზიცია? რა თქმა უნდა, თანასწორობა ადამიანებს შორის კონტროფელი იყავი გიორგი. ხო, ნუ კონკრეტულ შემთხვევაში ხარ მე ხარ რა საქმე უნდა როგორ შემახა გენდერულ თანასწორობაში, მაინც თალი მამაკაცი ამ მიმართულებით ქულის ხარ. როგორ წარმოგიდგენია მაგალითად, რომ ეს პროცენტულად თუ განსაზღვრავ 50% იყოს შენი უფლებები და 50% იყოს უფლება შენი მეუღლის. ადამიანის უფლებები, ადამიანის უფლებები არის ყველა ადამიანისთვის თანასწორი განურჩევლად. ჩვენი კონსტიტუციის მარშორის მე-14 მუხლის მიხედვით სქესის ეთნიკური, რელიგიური თუ სხვა მიკუთვნებისა და ასე შემდეგ. შესაბამისად, ეს პამფასეულობაზე თუ არ ავაშენებთ ჩვენი მომავალი საზოგადოება, ჩვენ მუდმივად ვიქნებით ამ ჩაკეტილ წრეში ვიტრიალებ, სადაც ძალიან ბევრი გამოწვევა და პრობლემა გვექნება წინ. შესაბამისად, რა თქმა უნდა, უნდა არსებობდეს ისეთი მდგომარეობა, როდესაც ადამიანები მამაკაცის და ქალის თანასწორუფლებიანობა იქნება უზრუნველყოფილი. ეს არის სხვადასხვა პრიზმაში და განზომილებაში, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს უნდა გამომდინარეობდეს ასევე საზოგადოების აღქმისგან და ცვლილებებისგან, ტრანსფორმაციისგან საზოგადოებრივი აზრის. საბოლოო ჯამში კი ამის მიღწევა არის განურჩეველი და შენარჩუნებული, ასე თქვა, აი იმ პროცესის ნაწილი, როგორი მომავალი საზოგადოება ჩვენ გვჭირდება. და რამდენად გვიქნებთ ამ საზოგადოებაში გაყოფილი ჩვენ სხვადასხვა პრინციპის მიხედვით. პრინციპები, როგორიც არის ადამიანების გაყოფა სქესის მიხედვით, ადამიანების გაყოფა ეთნიკური, რელიგიური, სოციალური მიხედვით, ეკონომიკური შესაძლებლობის მიხედვით, შემოსავლის მიხედვით, მაგალითად, ადამიანების გაყოფა მათ შორის იქნება ეს ფიზიკური სხვადასხვა მაჩვენებლების მიხედვით, ხო, ეს არის იცით რომ რასობრივი დისკრიმინაცია, მაგალითად, სწორედ კანის ფერს უკავშირდება. ეს ყველაფერი უნდა ჩაბარდეს წარსულს. რადგანაც კაცობრიობა უნდა ჩამოყალიბდეს იმაზე, რომ ფიზიკური მაჩვენებლები ადამიანების არ არის კავშირში იმასთან, თუ რა არის თავად ადამიანი. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა თქვენ, რომ მოგზანდით თბილისის გადაცემაში, საინტერესო ფორუმი, რომელზეც ისაუბრა ლიკამ და ასევე გიორგიმ, ზოგადად ეს მშვიდობის ფონდთან დაკავშირებით. მოკლედ, ჩვენ ტელემაყურებელს ვეთქვი, რომ მშვიდობის ფონდის ხელმძღვანელი გიორგი დომასიანი გახლდათ ჩვენ დღევანდელი გადაცემის ამ ნაწილის სტუმარი და არა მხოლოდ, ასევე გაეროში საქართველოს ახალგაზრდობის წარმომადგენელი ლიკა დორიკაშვილი. მე მინდა გისურვოთ წარმატება, ყველაფერი კარგი და საუკეთესო. თქვენ კი დაგბოლდეთ რამდენიმე წუთში, ზუსტად 10-ზე დაგიბრუნდებით საინტერესო ამბები. ასე რომ დროებით.